სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქმა მცხეთა თბილისის მთავარ ეპისკოპოსმა და ბიჭვინთისა და ცხუმ-აფხაზეთის მიტროპოლიტმა, უწმინდესმა და უნეტარესმა ილია მეორემ, ყოვლადწმინდა სამების საპატრიარქო ტაძარში საქართველოს მართლმადიდებელი ეკლესიის ავტოკეფალიის აღდგენის დღესთან დაკავშირებით საზეიმო პარაკლისი აღავლინა. საქართველოს ეკლესიის საჭეთმყრობელმა ღვთისმსახურება წმინდა სინოდის წევრებსა და სხვა სასულიერო პირებთან ერთად აღასრულა. საღვთო ლიტურგიის დაწყებამდე კათოლიკოს პატრიარქმა ტაძარში შეკრებილი მრევლი დალოცა. საქართველოს ეკლესიის ავტოკეფალიის ისტორიასა და მისი აღდგენის მნიშვნელობაზე ისაუბრა. დღეს არის განსაკუთრებული დღესასწაული. 25 მარტს 1917 წელს იყო აღდგენილი განახლებული ავტოკეფალია საქართველოს მართლმადიდებელი ეკლესიისა. ჩვენ ბევრი გვიფიქრია ყოველ ჩვენთაგანს, ვინ ვიქნებოდით ჩვენ, რომ ქრისტიანობა არ ყოფილიყო ჩვენი საფუძველი. ჩვენი კულტურა, ჩვენი ლიტერატურა, ფილოსოფია ეყრდნობა მართლმადიდებელ სარწმუნოებას, ქრისტიანობას. და ამას მუდამ გრძნობდა ქართული ხალხი და ინახავდა მართლმადიდებლობას და ქრისტიანობას როგორც სანუკვარ საუნჯეს. როცა ჩვენ ვამბობთ თუ რა არის პირველი და უმთავრესი საუნჯე ჩვენი ერისა, ჩვენ უპირველეს ყოვლისა პასუხს ვაძლევს ჩვენი დიდი წმინდა ილია მართალი, მამული ენა სარწმუნოება. და ჩვენ გავიმართეთ ეს და დავუმატეთ ღმერთი, სამშობლო და ადამიანი. ეს არის უდიდესი საუნჯე, რომელიც უნდა იყოს ჩვენთან და თუ ჩვენ დავყარგავთ ამას მადლსა, ჩვენ ყველაფერს დავყარგავთ. ერთი მოხუცებული კაცი ერთ-ერთ კონგრესზე ამბობდა, თუ შენ დაკარგე სიმდიდრე, შენ არაფერი არ დაგიკარგავს. თუ შენ დაკარგე ჯანმრთელობა, შეიძლება ცოცხალი იყო კიდევ. და თუ შენ დაკარგე ღმერთი და მადლი ღვთისა, ჩათვალე რომ ყველაფერი დაკარგული გაქვს. და ჩვენ დღეს თაყვანსავს ვცემთ იმ დიდ პიროვნებებს, იმ თავდადებულ ადამიანებს, რომელნიც იცავდნენ საქართველოს ავტოკეფალიას. თქვენ იცით, რომ საქართველოს ეკლესიას მოანიჭა ავტოკეფალია ანტიოქიის ეკლესიამ, ანტიოქიის ეკლესიის კრებამ მეხუთე საუკუნეში, როცა ჩვენთან იყო
კათალიკოსი პეტრე და მის შემდეგ სამუელი გახდა გორგასალის დიდი დამსახურება არის ეს. ასეთი დიდი მეცნიერი მე-11-მე-12 საუკუნის მეცნიერი და კანონისტი ვალსამონი როცა განმარტავდა სოფლიო დადგენილებებს, კრების დადგენილებებს, ის ამბობს, რომ ამბობენ, რომ საქართველოს მიიღო ავტოკეფალია და დამოუკიდებლობა, აი ამ ორივე სიტყვას ახსენებს. დამოუკიდებლობა და ავტოკეფალია ნეტარი პეტრეს დროს, ესე იგი ანტიოქიის პატრიარქის ყოფილა პეტრე და საქართველოშიც იყო პეტრე. ზოგიერთი ამბობდა, რომ ეს არის ის პეტრე, რომელიც იყო მე-11 საუკუნეში. ანტიოქიის პატრიარქი იყო პეტრე. ჩვენ გქონდა მთელი დავა ამის შესახებ და ჩვენ ვამბობდით, რომ ეს უდიდესი კანონისტი ამბობენ, რომ ავტოკეფალია საქართველოს მიიღო და თავისუფლება ნეტარი პეტრეს დროს. ეს რომ ყოფილიყო მე-11 საუკუნეში, ვერ იტყოდა ამ სიტყვას ამბობენ. ეს მიუთითებს იმაზე, რომ ეს შორეულ წარსულშია. და მეგობრებო ღმერთს, რომ აი ამ ავტოკეფალიამ ბევრი რამ მოხდა, ბევრი რამ გააკეთა საქართველოში. მაგრამ 1811 წელს რუსეთის ხელისუფლებამ კვლავ წაართვა საქართველოს ავტოკეფალია და ანტონ კათალიკოს პატრიარქი ანტონ მეორე შვილი ერეკლე მეორისა იყო გაწვეული საქართველოდან და წაიყვანეს იგი რუსეთში. არის აღწერილი როგორ ემშვიდობება ანტონ კათალიკოსი სვეტიცხოველს, როგორ ცრემლით უვლის ამ ილებულ ტაძარს, თითქოს გრძნობდა, რომ მას აღარ ევერსებოდა ჩამოსვლა და მართლაც იგი გარდაიცვალა რუსეთში და დღეს არ არის ცნობილი მისი საფლავიც კი. როცა მე მივწერე ნიჟნი-ნოვგოროდის მთავარ ეპისკოპოსს, თუ როგორ მდგომარეობაშია ანტონ კათალიკოსის საფლავი, მან მიპასუხა, რომ დღეს არ არის არც ის ტაძარი, არც ის საფლავი. კომუნისტური რეჟიმის დროს იგი იყო აფეთქებული. და 1811 წლიდან 1917 წლამდე
106 წლის მანძილზე მართავდნენ რუსი ეგზარქოსები და მათ შორის მხოლოდ პირველი იყო ვარლამ ერისთავი ქართველი. ის იყო წაყვანილი რუსეთში და ბოლომდე მართავდნენ რუსები. სიონის საპატრიარქო ტაძარში მიდიოდა წირვა-ლოცვა სლავურ ენაზე. თბილისის სასულიერო სემინარიაში ლექციების კითხვა მიდიოდა რუსულად. იმ დროს, როცა სომხურ სემინარიაში კითხულობდნენ სომხურად და მადლობა უფალს, რომ დადგა დრო 1917 წელს, როცა ეპისკოპოსმა ლეონიდემ ოქროპირიძემ შეკრიბა სამღვდელოება სვეტიცხოველში და გამოცხადებული იყო აღდგენა საქართველოს ავტოკეფალიისა. ეს იყო ქართველი ერის უდიდესი ზეიმი და იმედი და არჩეული იყო კათოლიკოსად, კათოლიკოს პატრიარქად კირიონ მეორე საზაგრიშვილი. აი დღეს ჩვენ აღნიშნავთ ამ განსაკუთრებულ თარიღს და შევთხოვთ უფალს, რომ ღმერთმა ძალიერსა თვისა მოსცეს, უფალმა აუყურთხოს ერი თვისი მშვიდობით. შევთხოვთ უფალს, რომ მშვიდობა, სიხარული, სიყვარული, იმედი სუფევდეს საქართველოში და საქართველოს ეკლესიაში. ყოვლადწმინდა სამების საპატრიარქო ტაძარში ღვთისმსახურებას ქვეყნის პრემიერ-მინისტრი ბიძინა ივანიშვილი და აღმასრულებელი ხელისუფლების სხვა წარმომადგენლები ესწრებოდნენ. ჩვენ აღნიშნავთ ქართველები, არა მარტო ქართველები, სრულიად საქართველოს ავტოკეფალიის აღდგენის დღეს. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი მოვლენა ჩვენს ისტორიაში, იმიტომ რომ ჩვენ საუკუნეების განმავლობაში გვქონდა აქ ავტოკეფალია და მიზეზთა გამო უკვე მე-19 საუკუნის დასაწყისში შეწყდა აქ ისტორია ყველამ ვიცით, მაგრამ მთავარია რომ ყველაფერი სამართლიანად გაგრძელდა. Ძალზე მნიშვნელოვანი მოვლენა იყო ეს 1917 წელს, ასევე 1991 წელს, როდესაც კონსტანტინოპოლის საპატრიარქომ დაადასტურა საქართველოს ეკლესიის ავტოკეფალია უძველესი დროიდან და ამაში ღვაწლი მიუძღვით საქართველოს ეკლესიის მამამთავრებს, კათოლიკოს პატრიარქებს, კირილონს, ლეონიდეს და პატრიარქ ილია მეორეს. ნამდვილად საზეიმო დღე არის და საქართველოს ეკლესიამ ეს დღე აღნიშნა საზეიმო პარაკლისით და ავტოკეფალიის აღდგენის მოსურნე მამულიშვილთა მოსახსენებელი პანაშვიდით. ძალიან მნიშვნელოვანია ეს დღე საქართველოს არა მარტო ეკლესიის ისტორიისთვის, არამედ სრულიად ერის ისტორიისთვის, რადგან საუკუნეები უკვე საქართველოს მართლმადიდებელი ქვეყანაა და მე ძალიან ბედნიერი ვარ, რომ დღეს აქ მოხვდი. დღევანდელი დღე მნიშვნელოვანია არა მარტო ქართული ეკლესიისათვის, მნიშვნელოვანია სრულიად საქართველოსათვის. მე მინდა მივილოცო თითოეულ ქართველს დღევანდელი დღე ავტოკეფალიის აღდგენის დღე და
მინდა უსურო ქვეყნის გაძლიერება, ქვეყნის სულიერი სიმშვიდე. საზეიმო პარაკლისის დასრულების შემდეგ საქართველოს ეკლესიის მწყემსმთავარი ახალგაზრდობის სულიერი და ინტელექტუალური განვითარების ცენტრში გამართულ კონფერენციას დაესწრო. შეხვედრაზე ავტოკეფალიის აღდგენის დღესთან დაკავშირებით მოხსენებები ეროვნული არქივისა და სხვადასხვა უმაღლესი სასწავლებლის წარმომადგენლებმა წაიკითხეს. დღეს ავტოკეფალიის აღდგენასთან დაკავშირებით იმართება კონფერენცია და ამის პარალელურად მიმდინარეობს გამოფენა, რომელზეც ეროვნულმა არქივმა წარმოადგინა დოკუმენტები ავტოკეფალიის აღდგენასთან და მართლმადიდებლობის გუშინდელ დღესასწაულთან დაკავშირებით. მოხსენებებიც ამ ორ თემას ეძღვნება და ასახული იქნება ის დოკუმენტები, რომელიც მე-19 საუკუნიდან მე-18 საუკუნემდეა დაცული ეროვნულ არქივში.